Italia, in Ucraina, da vino e frutti. Ну, мы приезжие из Украины, и нам очень понравился ваш фестиваль. Мы в Украине. Хорошо, мне не нужно фестиваль. Сальян, как это дальше организовано? Соблюдается, и хорошо организовано все, правда. I really like the way how all these tents are put out. Ძალიან მომწონს კაროების თემატური განლაგება. მომწონს, რომ ყველაფრის დაგემოვნება შეიძლება. ყველაფერი ძალიან გემრიელია. I really liked it. Thank you. ფუტკრის პროდუქტები რაც შეიძლება იყოს ყველაფერი გვარ წარმოგენილი დღეს ძალიან სასიამოვნო და სასარგებლო ღონისძიება არის ეს და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ყველას მომზადდეთ სიამოვნო და აგემოვნო სრული შემთხვევა შეიძინო ოპერატივი ნექტარი 2016 ვართ 12 კაცი შემადგენლობით ვართ ყველა ძლიერი მეფუტკრეები როგორც თავს აწარმოებთ ასევე აწარმოებთ ფუტკრის რძეს რომელიც ძალიან სასარგებლოა ადამიანისთვის ასევე გამომყარს ფუტკრის დედები კარგი ჯიში საუკეთესო თვისებების მქონე თავს ზუგდიდის რაიონის სოფელ გულიშკარში და აკაციის სეზონის დამთავრების შემდეგ ამგავს სვანეთში კერძო ჯუბელში და იქიდან აწარმოებს კიდევ საცხისა და წაბლის თავს.